უბრალოდ კიდევ ერთი ნონსენსია. ესე იგი, გასემენი აქვს კრედიტებს ამ ქარხნებზე და არ არის დარეგულირებული თევზის მოპოვებაში რა მდგომარეობა აქვს საქართველოს. ისინი ქირაობენ თურქ სეინერებს და ტენდერებს აგებინებენ თურქ სეინერებს და რეალურად ფული გაედინება. ის რაც შეიძლება მართლა სოფლის მეურნეობას მოხმარდეს და გადაიარაღებას, ვთქვათ, ან ვთქვათ თუნდაც შეძენას ქართული სეინერის მეთევზეებისთვის სეინერებს. აი ეს ბიზნესი არასწორად აწარმოებს საარჩევნო კამპანიას. 2 მილიონ დოლარზე მეტი აწარმოეს საქართველოს პროექტის ფარგლებში და სოფლის მეურნეობის აგროშეღავათიანი პროექტების ფარგლებში მიიღო მხოლოდ 2 მილიონ დოლარზე მეტი. აუ ბიზნესმენი განდადიაქ თუ არა? კი, ზუსტად ამის 2 მილიონი კრედიტით. ა, მაგ დათევზის? ზუსტად ამის მეპატრონე. დაგვარიანი არის? ხახუბი. ოცნებიდან. ოცნებიდან. ეს უბრალოდ ჩიოდი მაგას, ესე იგი ბიზნეს როგორ გამოვითაროთ? ბიზნესმენებ ყველა პარლამენტში მოწყობთ. არა, ნუ თან ეს რაღაცა ტენდენცია დიქცა. დაფინანსება. მაგრამ პარამეშია საკმე, მან პრობლემა სხვა არის. ახლა ეს 4 წელი რაუნდენიმე ასეთ კოლეგასთან ერთად მომიწია მუშაობა. გადასარევი ხალხია. ძალიან უყაეთი, მშრომელი, გამძელი, ოღონ სათავისუფლო. საკუთარი ისე. პარლამენტის ხომაზე ვერ მოიყვან, მაგრამ თავის ბიზნესის რაც ჭირდება, იქ კარგად არის. კი ბატონო, გასაგებია. ადამიანს თავის ინტერესები აქვს, მაგრამ როგორ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა განვითარდეს სხვა სამშენებლო ბიზნესი თუ რომელიმე კომპანიის შენებელი ზის პარლამენტში?